ფაკულტეტი. დიდი მადლობა. პირველ რიგში მეც მინდა შევუერთე იმ წუხარებას, რომელიც არის ბატონ თამაზ ავდალიანის ოჯახში. მე მქონდა პატივი ვიცნობდი ამ ადამიანს და ძალიან სამწუხარო არის მისი ასეთი ტრაგიკული გარდაცვალება. ასევე უსამძიმებ ყველა იმ ადამიანს, მის მეგობრებს, კოლეგებს, რომლებიც აქ ამ დარბაზში არიან. 2 წელიწადზე მეტი გავიდა ძვირფასო კოლეგებო ქართული ოცნების მართველობიდან და ვფიქრობ, ეს არის სავსებით საკმარისი დრო იმისათვის, რომ ჩვენ შევაჯამოთ თუ რა პრობლემას წინააღმდეგობები, რომელიც არ აძლევს შესაძლებლობას ქართულ სახელმწიფოს მართველმა უმრავლესობამ თვალი ვერ გაუსწორა იმ პრობლემატიკას, რომელიც ქვეყანაში არსებობს, თვალი ვერ გაუსწორა სიმართლეს და არ მოისურვა არცერთ საზოგადოებრივ ჯგუფთან ურთიერთობა, არცერთ საზოგადოებრივ ჯგუფთან გაზიარება იმ პრობლემების, რომელიც დღეს ჩვენ ქვეყანაში არის. ჩვენ ვხედავთ უკვე ყველანი ცხადად, რომ ეკონომიკის ზრდის ტემპი არის შენელებული, ყველანი ახლა უკვე ცხადად ვხედავთ, რომ კრიმინალი სულ უფრო და უფრო იზრდება, ხოლო მართლაც შოკის მომგვრელი იყო კულტურული მემკვიდრეობისადმი, როგორც ბერიკლდეების სამაროვნისადმი, ისე საყდრისისადმი, სრულიად ბარბაროსული მოპყრობა, რომელიც ქართული სახელმწიფოს მხრიდან ჩვენ და სამწუხაროდ ვიხილეთ. ეკონომიკური ზრდის ტემპი მცირდებოდა ადრეც, მაგრამ ჩვენ თქვენ გვეუბნებოდით, რომ ამაში ნაციონალური მოძრაობაა დამნაშავე. კრიმინალი როცა იზრდებოდა, გვეუბნებოდით, რომ კოჰაბიტაცია არის დამნაშავე ამაში. პრემიებს და ჯიპებს როცა მთავრობა იწერდა თავისთვის, ამბობდით, რომ ეს არის ნაციონალების საბოტაჟი. დაპირების არასრულებაზე როცა იყო საუბარი, ეს ხომ მოსყიდული ჟურნალისტები ამბობენ ასე, თორე სინამდვილეში სრულდება. კიდევ სხვა პრობლემები იყო, ექსპერტები ტყუოდნენ. კიდევ რაღაცა სხვა პრობლემები იყო, ლარიდა ეცა მაგალითად და სრულიად ფანტასტიკური შეფასება მოვისმინეთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის, რომ ეს არის ხალხის ბრალი, რომ ხალხმა ვერ მოახერხა ბანკირების დაქირავება, სხვა კონსულტაციების მიღება, დიდი ფულის გადახდა ამ მიემართა. ამავე დრო და ეს ყველაფერი შეუცნობელი, ხოლო არასამთავრობოც, ექსპერტის, პოლიტიკური ოპონენტის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მან თვითონვე თქვა გერმანულ გაზეთებში მიცემულ ინტერვიუში და მე ვფიქრობ, ეს ციტატა წარმოაჩენს მის დღევანდელ სულიერ მდგომარეობას. მე დიდი დემოკრატი ვარ, პრინციპების ერთგული, პირდაპირი და სუფთა. მინდა რომ დააკვირდეთ, რომ ეს ადამიანი ამას თავისთავზე ამბობს და არ გვაქვს საქმე იმ შემთხვევასთან, როდესაც პირიქით მასზე ლაპარაკობენ. დიახ, დღეს ჩვენ ქვეყანაში ბატონი ბიძინა არის მასწავლებელიც, რეჟისორიც, მთავარი კომპეტენტური ადამიანი არის ბატონი ბიძინა. ამ გზაზე თუ ვიარეთ, ძვირფასო მეგობრებო, ბოლოს აღმოვაჩენთ, რომ ბატონი ბიძინა დარჩა ისევ მართალი, უბრალოდ არ გამოადგა ხალხი. აი ესეთი ცუდი ხალხი აღმოჩნდა, უმადური ხალხი აღმოჩნდა, ქართველი ხალხი არ გამოადგა ბატონ ბიძინას, თორემ ყველაფერში არის მართალი. ეს სინამდვილეში ნიშნავს პიროვნების კულტის აღორძინებას 21 საუკუნეში, რაც არის სრულიად მიუღებელი. ეს ნიშნავს სახელმწიფოს განადგურებას. ჩვენ ვხედავთ, რომ გუშინ 3 ბანკი დააყაჩაღეს, ვიღაცა ცემა პროკურორი და მოსამართლე ერთად, ერთი კაცი ორჯერ გაექცა პოლიციელებს და პოლიცია ამის გამო არის დემორალიზებული. ამიტომ ძალიან გთხოვთ, გადავდგათ ნაბიჯები იმისკენ, რომ მოусმინოთ ერთმანეთს, მოусმინოთ ექსპერტებს, მოусმინოთ არასამთავრობო ორგანიზაციებს. ცხადზე ცხადია, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ გაართვა იმ ამოცანებს, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას და შემდგომი მისი ნაბიჯებიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ უკუსვა. ამიტომ ეს არის მოწოდება თანამშრომლობისათვის. ბატონ თამაზ მეჭიაური. მოგესალმებით.